Помидори სამშობლოდ მექსიკა და სამხრეთ ამერიკის ტროპიკული რაიონები ითვლება. Წარმოშობის ადგილებში პომიდორის მრავალი გარეული სახეობა გვხვდება. Მაგალითად, ბოცხარისებრი, ალუბლისებრი, ფსხლისებრი და სხვა. Помидорს ნედლის სახით იყენებენ სხვადასხვანაირ სალათებსა და კერძებში. Იყენებენ მწნილად, საკონსერვო მრეწველობაში, პიურედ, პასტად, ჩირად, წვენად და სხვა. Ზრდის თავისებურებების, ნაყოფის ფორმის, ფერის, ვეგეტაციის ხანგრძლივობის და სხვა განმასხვავებელი ნიშან-თვისებების მიხედვით პომიდორი დაყოფილია სხვადასხვა ჯგუფად. Ზრდის თავისებურებების საფუძველზე პომიდორის სახეობები იყოფა ორ ჯგუფად: დეტერმინატული და არადეტერმინატული. Ვეგეტაციის ხანგრძლივობის მიხედვით პომიდორის ჯიშები და ჰიბრიდები შესაძლებელია დაიყოს: საადრეო, საშუალო და საგვიანო ჯიშებად. პომიდორის სახეობები ფერის მიხედვითაც იწარმოება. ძირითადად არსებობს წითელი, ყვითელი, მეწამული ვარდისფერი და სხვა ფერის პომიდორები. Помидорის კარგი წინამორბედებია გოგრისებრნი და პარკოსანი კულტურები, ძირხვენები, კომბოსტოსებრნი, ხახვი. ძაღლყურძენასებრთა ოჯახის წარმომადგენლების შემდეგ ნაკვეთზე პომიდორის მოყვანა 3 წელიწადზე ადრე არ შეიძლება. ბიობოსტნის ადგილი უნდა იყოს ნათელი. მნიშვნელოვანია, რომ ნაკვეთი შემოსაზღვრული იყოს ცოცხალი ღობით, რომელიც ქმნის მიკროკლიმატს. იცავს ბოსტანს ძლიერი ქარისგან, ტურისგან, გამონაბოლ ქვისგან, ხმაურისგან. პომიდორი ნიადაგის ნაყოფიერებისადმი სხვა კულტურებთან შედარებით ნაკლებ მომთხოვნია. მისი მოყვანა სათანადო ღონისძიებების გატარებით ყოველგვარი ტიპის ნიადაგებზე შეიძლება. პომიდორის წარმოება შეიძლება თესლის პირდაპირ ფართობში თესვით, ასევე ჩითილების გამოყვანის მეთოდით. გრუნტში პომიდორი ითესება მწკრივად, ხელით ან სათესი მანქანებით. მწკრივთა შორის 65-80 სანტიმეტრის, ხოლო მცენარეებს შორის 25-30 სანტიმეტრის დაშორებით. პომიდორის წარმოება ჩითილის მეთოდით უფრო გავრცელებული და მისაღები წესია. ჩითილის გამოყვანა ღია გრუნტში გადარგვამდე 30-35 დღით ადრე იწყება. ამ დროს უმჯობესია თესლი სპეციალურად განკუთვნილ კასეტებში დაითესოს. ბიოსუბსტრატად შეიძლება გამოიყენოთ: 2 წილი ბაღის მიწა ან ტორფი, 1 წილი ბიოჰუმუსი, 1 წილი მდინარის სილა, 2 წილი აგროპერლიტი. პომიდორის ჩითილი გადასარგავად მზადაა მას შემდეგ, რაც განივითარებს 7-9 ფოთოლს. ბიობოსტნის მოსარწყავად საუკეთესოა წვიმის წყალი. უმჯობესია მოურწყავთ ნაკლები სიხშირით და უხვად, ვიდრე ყოველდღიურად და ზერელედ. ამ შემთხვევაში მცენარე უფრო გამძლე ხდება სიმშრალის მიმართ. პომიდორის ნაკვეთში შესატანი მინერალური ელემენტების ზუსტი დოზების დადგენა საჭიროა ნიადაგის აგროქიმიური ანალიზის შედეგების მიხედვით. საორიენტაციოდ 1 ჰექტარზე 50 ტონა მოსავლის მისაღებად საჭიროა ნაკვეთში შეტანილ იქნას აზოტი 165 კილოგრამი, ფოსფორი 96 კილოგრამი, კალიუმი 348 კილოგრამი. სასურველია ბოსტნეული კულტურების მავნე ორგანიზმებთან ბრძოლის შემთხვევაში გამოყენებული იქნას არამარტო ერთი რომელიმე კონკრეტული მეთოდი, არამედ მოხდეს მათი ინტეგრირება ისე, რომ პესტიციდების ალტერნატიული, ეკოლოგიურად უსაფრთხო ღონისძიებების ხარჯზე მაქსიმალურად შევზღუდოთ ქიმიური პრეპარატების გამოყენება. აგროტექნიკური მეთოდი. ნიადაგის დროული და სწორი დამუშავება. სასუქების ოპტიმალური რაოდენობით გამოყენება თითოეული კულტურისთვის. თესლბრუნვა, მულჩირება, შერეული ნათესები, თესვისა და რგვის ვადების დაცვა, საღი სათესლე და სარგავი მასალის აღება, თესლის თერმული ან ქიმიური დამუშავება, დროული და სწორი მორწყვა, მოსავლის შესაბამის ვადებში აღება.
შორს გადასატანად განსაზღვრული იკრიფება არასრული სიმწიფის ფაზაში. ახლო მანძილზე გადასატანი იკრიფება მრეში ჟღალი ფერის. ადგილზე მოსახმარად განკუთვნილი პომიდორი იკრიფება სრული სიმწიფის ფაზაში.